ერლ მახლედიანმა კიდევ ერთხელ ამჯერად თავისი სიკვდილით შეახსენა თავის საზოგადოებას. უმრავლესობას ისე უკვირს ეს ამბავი, როგორც ერლომს ჩვეოდა საკუთარი გრძნობების გამოხატვა. ზოგიერთი კი ფიქრობს, რომ ესეც ბუნებრივი იყო, რადგან მოდერნიზებულ გარემოს თანდათან უფრო უჭირდა ერლომის პატიოსნების ატანა. ეს არის ფრაგმენტი სტატიიდან, რომელიც სულ რამდენიმე ხნის წინ ჟურნალ ცხელ შოკოლადში გამოქვეყნდა. სტატიის ავტორი გახლავთ გია არგანაშვილი, კინოდრამატურგი, რომელიც დღეს ქალაქური სტუმარი გახლავთ. დიდი მადლობა, ბატონ გია, რომ მოგზანდით ჩვენთან. თქვენ იყავით მისი მოსწავლე და შეიძლება ითქვას, რომ ამ შემთხვევაში აღმოჩნდა პირველი ადამიანი, რომელმაც მედიის საშუალებით ერლომზე თავისი წერილით კიდევ ერთხელ შეახსენა, რომ ჩვენ დავკარგეთ ასეთი ადამიანი. ადრე უფრო ზუმცად ჩანდა თვითონ საზოგადოების წინაშეც და სიმართლე გითხრათ, არც მაინც და მაინც სხვები იკლავდნენ თავს, რომ ერლომი ხშირად გამოჩენილიყო, თუმცა გამოდიოდა. ამ მხრივ, იცით რო ვთქვათ, ეხლა ძალიან ხშირად ესეთი შტაბაჟინება რჩება, რომ ერლომი რაღაცით დაიჩაგრა თითქოს. იცი რა ვთქვათ, რომ ეს იყო ერლომის ცხოვრების წესი. ეს მან თვითონ აირჩია. რა თქმა უნდა, შორიდან უფრო ლამაზი ჩანს ეს ცხოვრების წესი, იმიტომ რომ ეს არის თავდაბლობის, ეკლესიურობის, პატიოსნების, აი ყოველგვარი, რა ვიცი, მორალური ღირებულებების ნიმუში. მაგრამ მის საბაძად ცოტა რთულია. იგივე მწერლობას რომ დაუბრუნდეთ, თქვენ აღნიშნეთ, რომ ის გულის ტკივილით ამბობდა, რომ სიბერემდე ვერ მოიშორა დამწყები მწერლის იარაღი. ხო, ეს უფრო მეტად ალბათ იმ საზოგადოებას ახასიათებს, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ. რა თქმა უნდა, სადაც ერლომს უხდებოდა ცხოვრება, ვიდრე ერლომს. ბევრი რამეა ისეთი, რომელიც ახლა უბრალოდ ძალიან მაწუხებს იმაში, რომ ჩვენ შემდეგ რა იქნება, როგორ იქნება. ამიტომ ეს უფრო მაინტერესებს მე, ვიდრე მაგალითად ახლა ჩემი პრესტიჟი და ჩემი ისენი, რა თქმა უნდა. გურამ ჩეულიშვილს, სხვადასხვა გურამი ერლომთან ერთად აუცილებლად ყველაფერს ცხოვრებაში შემოქმედებას მუდმივად ახსენებდა. მე მახსოვს მასთან ინტერვიუების დროს ყოველთვის გამოდიოდა გურამ ჩეულიშვილი. ხალხი წარმოუდგენელია და იცით რა, მე ერთ წერილში დავწერე, რომ გურამ მეთქი ტრაგიკული სიკვდილით გარკვეული უპირატესობა მიიღო, უპირატესობას რა თქმა უნდა პირობითად ვამბობ, ერლომთან შედარებით და ერლომის სიცოცხლით დაიჩაგრა. იმიტომ რომ როგორც წესი, ახლა ეს ადამიანთა წესია, რომ წასულს უფრო მეტ პატივს ცემ. ზოგადად ვაო, აი ახლა უკვე გათანაბრდნენ ისინი და ჩემი ლიტერატურა ჯერ კიდევ ჩემთვის გავუგება. მე მიმანებდნები თავი გურამის სიკვდილის შემდეგ, მეუბნები ხავ ლიტერატურას. გურამის პერსონაჟი უფრო რეალურები არიან, უფრო მებრძოლები არიან, უფრო ესეთი სიცოცხლის უნარიანი არიან და ერლომის შემოქმედებაში უფრო მეტი პირობითობა, აბსურდიც, ჟანრი ჯერჯერობით ვერ გამოუძებნეს, ესენი მაინც ერთი ადამიანები არიან. აი შეიძლება ესე ვთქვათ, რომ იმ ადამიანს პირობითად ახალი ადამიანი დავარქვათ, რომელსაც გურამმა სისხლი ჩაუსხა და გააცოცხლა, ერმომა კანით დაფარა. ანუ აი ეს მშვენიერების კანი გადააკრა და ეს ერთი ადამიანია, რა თქმა უნდა, გურამი და ერმომა ლიტერატურაში ერთ საერთო საქმეს აკეთებს. აი მნიშვნელოვანია თვითონ გურამ ჩეულიშვილის ფრაზაც, რომელიც თქვენ წერილშიც გაქვთ მოყვანული: ხელოვანისთვის ყველაზე საშიში არ წამოეგოს იმას, რასაც უკრძალავენ. Ну, ეს იცით რა, მე მგონია, რომ გურამის ეს ფრაზა მაშინ ცოტა გაუგებარი და არ ჩანდა ისე არ გახმიანდა, როგორც საჭირო იყო. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი პრინციპი, რომელიც ლიტერატურას და ზოგადად ხელოვნებას უნდა გაეცნობიერებინა. რა თქმა უნდა, ტოტალიტარულ სახელმწიფოში ცხოვრება ადვილი არ არის და ალბათ ყვილად გვეგონა, რომ ჩვენ რაღაცაში ვაჯობებდით. იცით რაში? იმ იარაღში, რომელიც თვითონ ტოტალიტარულ სახელმწიფოს ეკუთვნის. ანუ ტოტალიტარულ სახელმწიფოში ჩვენი წინააღმდეგობაც გათვალისწინებულია და სცენარში დევს. გნებავთ სიტყვერი წინააღმდეგობა, გნებავთ შეთქმულება, გნებავთ იატაკოშიტი ორგანიზაცია, გნებავთ დისიდენტობა. ამიტომ ხელოვნების ვალია, რომ გამოვიდეს როგორმე ამ სცენარიდან. აი ზუსტად ერლომისა და გურამის შემოქმედებაში სამშობლო ძალიან იშვიათად გახმიანდება. ეს იმ დროს, ახლა მოგეხსენებათ 50-60-იან წლები, ჯერ მარტო ლექსების მთელი კრებულები იწერებოდა სამშობლოზე, იმიტომ რომ ამის უფლებას ჩვენ გვაძლევდნენ. ცოტა გვიკრძალავდნენ, მაგრამ იმდენად გვიკრძალავდნენ, რომ არ აგვეკრძალავდნენ. ხვდით? ასეთივე ცნება იყო თავისუფლება.
აი გურამს აქვს ძალიან ხაზგასმული ლექსი, სადაც აქვს ესეთი ფრაზა: დამალეთ, დამალეთ ეს ქვეყანა. აი რატო უნდა დაგვემალა ეს ქვეყანა? ერლუმს აქვს მამულზე, სამშობლოზე ასეთი განმარტება აქვს თავის ძველსა და ახალში, ასეთი წიგნი გამოვიდა, რომ სამშობლო, მამული, ჩემთვის არის ყველაზე ჩუმად სათქმელი სიტყვა. მე მახსოვს ერთ-ერთი ბოლო ინტერვიუ, საერთოდ ანუ არ უყვარდა ეკრანზე გამოჩენა მოგეხსენებათ და როდესაც ვაკეთებდი ერთ-ერთ რეპორტაჟს მწერლებზე, მაშინ გადავიღე რომ ახვლედიანი და ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე ვისაუბრეთ და რატომღაც თვითონ წამოჭრა ეს საკითხი. რო ყოველთვის მაინტერესებს რა ხდება იქ, იქ ზემოთ. დაანტეს ის ჯოჯოხეთი. ეს იყო ჩემი პირველი წიგნი, ასე. არჩეულებრივი განცდები იმაზებოდა მანდაგესმის. თუმცა მაშინაც აი მაგაზე ფიქრობდი სიკწილზე რა. ეხლა შიში კი არა მაქვს სიკწილეს გასმის. ამაზე კი არ არის საქმე, რომ ეს მეშინია გასმის. მაინტერესებს რა. ეს იგი მაინტერესებს რა არის იქ იქით. კიდე რაც უფრო ასაკს შედიოდა, მით უფრო აი ეს ინტერესი რაც თქვენ ბზანეთ, უფრო და უფრო მომძაფრდებოდა, იმიტომ რომ არა მარტო ის რომ იქ რაღაც სიბერე სიბძნესთან არის გარკვეულ წილნაყარი და გამოცდილებასთან, არამედ სულ სხვა ღირებულებები შეიცნო ჩემი აზრით, რომელიც საკმაოდ გრძელი თემაა. რაც ეხება სიკვდილთან დამოკიდებულებას, ცოტა ძნელია ეს საუბარი, მაგრამ ისე ერლომის ნათქომიდან და წერილშიც აღნიშნეს, რომ ერლომა კარგულად გაასწორა ანგარიში, კარგახნით ადრე დაასრულა სიკვდილთან დავა. დაასრულა, დავა დაასრულა, სულთან დავა დაასრულა და ფაქტობრივად მისთვის აი ეს ტრაგედია არ ყოფილა და ამბობდა კიდე სწორედ, რომ სიკვდილი არ უნდა იყოს ტრაგედია. უცნაური დამთხევა იყო, რომ ერლომის გარდაცვალებიდან სულ რაღაც მე მგონი მეორე თუ მესამე დღეს გარდაიცვალა იტალიელი დრამატურგი, მხატვარი, მწერალი, საკმაოდ დიდი პოლნერა, დიდი პიროვნება და რაც ზუსტად სიბერესთან სიკვდილთან დამოკიდებულებაში მახსოვს ტონ გუერას ინტერვიუ, სადაც გუერა საუბრობს სიბერეზე და ძალიან კარგად საუბრობს, იქ რაღაც იუმორითაც სამოს არ დაუჯეროთ მოხუცებს. დაუჯეროთ კარგი ეს არის და შემდეგ არის სიკვდილთან დამოკიდებულება. სხვაში განსხვავება რა იყო, რომ როგორც თვითონ გუერა წერს, ეხლა ჩვენ ახლა უფრო შიგნით ვერ შევალთ ამაში, ამ საკითხში, რომ გუერა მოვდა, რომ მარჯვენა ხელს მოვიჭრიდი, ოღონდ წმენა მქონდეს. ძალიან კარგი ნათქვამია. ეს დაახლოებით პერიფრაზია ისევ სახარებიდან, რომ წმენა რო გქონდეთ, მთებს გადაადგილებ და აი გუერას ესე ხელს მოვიჭრიდი. არც ის არის შემთხვევით, როგორც არაფერი არ არის შემთხვევით, რომ ეს ორი ადამიანი თითქმის ერთდროულად გარდაიცვალა და მან წერილში კიდეც ესეთი შენიშვნა, რომ ეცდრა ერლომი ჩვენი ტონინოა და რა ვიცი, შეიძლება იტალიელებსაც მოეწონოთ თავიანთი ერლომ ახვლედიანი. და მაინც ალბათ უნდა დავასრულოთ იმ ფრაზით, რომელიც თქვენ წერილში, რომელიც გამოქვეყნდა ჟურნალ ცხელ შოკოლადში, რომელიც ერლომს ყველაზე კარგად ეხმიანება, თუ სხვა საქართველო მართლაც არ არის, მაშინ არც სხვა ერლომ ახვლედიანი არსებობს. და მე მაინც ფიქრობ, რომ ერლომ ახვლედიანი ჯერ კიდევ არ წაუკითხავს ჩვენს კითხველს და იმერლ მაყურებელს და შესაძლოა და ალბათ ეს ჩვენ და სამარცხინოდ უნდა ითქვას, რომ უცხოელებმა უფრო მეტი რამ იციან ერლომ ახვლედიანზე ვიდრე ჩვენ. რა თქმა. დიდი მადლობა. ჩვენ სტუმარი გახლდათ კინოდრამატურგი გია არგანაშვილი. ეს გადაცემა შეხვედრები ქალაქურში, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. მადლობთ.